შინაგან საქმეთა სამინისტროს შიდა ქართლის სამხარეო მთავარი სამმართველოს ხაშურის რაიონული სამმართველოს თანამშრომლებმა ჩატარებული საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად ხაშურში მცხოვრები მამაკაცი განძრახ მკვლელობის ბრალდებით ცხელ კვალზე დააკავეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ ალკოჰოლის ზემოქმედების ქვეშ მყოფმა ბრალდებულმა ხაშურში ურთიერთშელაპარაკებისას ცივი იარაღით გულმკერდის არეში სასიკვდილო ჭრილობა მიაყენა, ასევე ალკოჰოლის ზემოქმედების ქვეშ მყოფ 1982 წელს დაბადებულ მამაკაცს და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. მამაკაცი საავადმყოფოში მიყვანამდე გარდაიცვალა. სამართალდამცველებმა ბრალდებული ოპერატიულ საგამოძიებო მოქმედებების შედეგად მომხდარიდან რამდენიმე საათში ხუნში დააკავეს. დაკავებული აღიარებს ჩადენილ დანაშაულს, გამოძიება განზრახ მკვლელობის ფაქტზე მიმდინარეობს. ცხელ კვალზე დავაკავეთ ერთი პირი, რომელმაც ხაშურში ურთიერთშელაპარაკებისას ცივი იარაღით გულმკერდის არეში სასიკვდილო ჭრილობა მიაყენა ახალგაზრდა მამაკაცს და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. მამაკაცი საავადმყოფოში მიყვანამდე გარდაიცვალა. დაკავებული აღიარებს ჩადენილ დანაშაულს. გამოძიება განზრახ მკვლელობის ფაქტზე მიმდინარეობს.